მოდური სამყარო 2015 წლის გაზაფხულზე ყველაზე აქტიური სფერო გამოდგა. თბილისის მოდის კვირეულის შემდეგ ფეშენისტებმა გამოძინებაც კი ვერ მოასწრეს, რომ Mercedes-Benz-ის მოდის დღეებმა სტარტი აიღო. სოფო ჭყონიას პროექტი წელს პირველად იმართება და ბინექსსა და არტ ჯორჯიას აერთიანებს. მთავარი ლოკაცია ექსპო ჯორჯია. დიზაინერთა რიცხვი შთამბეჭდავი, მათ შორის ავთანდილი და თუნა სულიკაშვილი, ანუ კი არეშიძე ლაკო ბუკია, ანუ გაქებურია. ძალიან ნერვიულობთ, მაგრამ რაღაცა აშკარად კარგია ყველაფერი, იმიტომ რომ გახსნა იყო არაჩვეულებრივი და ვცდილობ ყოველთვის ნახო ესე შორიდან. მე ხვდი აი ვიყო მესამე და შევხედო. როგორც მონაწილე ნერვიულობ, იმიტომ რომ აქ ძალიან პასუხისგებლობა აღებული ჩემ თავზე. მე და სიმონიკოს გამოფენასთან დაკავშირებით, რა ვიცი, მგონი სტარტი კაია. მოდის დღეების პირველი ჩვენება დათუნა სულიკაშვილს ეკუთვნოდა. ახალ პროექტში ჩართულმა დათუნამ ძველი ჩვევები დაივიწყა და არასტანდარტული ლოკაციის ნაცვლად მოდის დღეების ძირითად სივრცეში შეგვკრიბა. კოლექცია კი აგრესიული წითელი ფერით დაიწყო. კოსტიუმსა და შარვალში გამოწყობილი ქალბატონები წითელი ფერის კაბებმა შეცვალა. ერთი შეხედვით მკაცრი სტილი ქალური ელემენტებით, ნაკეცებით, ასიმეტრიული თარგით. კოლექციის წითელ ნაწელს თეთრი მოხვა. ემოცია იგივე შენარჩუნდა კლასიკურ ქალს, საქმიანი მკაცრი მდედრობითი სქესის ტიპაჟი ცვლიდა. შავმა ნაქსოვმა ზედატანებმა კი კოლექციას შედარებით ყოველდღიური ხასიათი შესძინა, თუმცა მდიდრული ამაყი ქალის სახე მაინც შენარჩუნდა. მქონდა სულ 40 კოსტუმი, მასალები მქონდა გამოყენებული შალი, ქაშმირი აბრეშუმი, ასევე ნაქსოვი დეტალები მქონდა. აგონების წყარო იყო, რომ ყოფილიყო ქალი უბრალო და თავდაჯერებული. შავი მაღალყელიანი ჩექმა და აქსესუარები კოლექციის მნიშვნელოვანი სახასიათო დეტალები იყო. კოლექციის ბოლო კოსტიუმი კრისტი ყიფშიძემ გამოიტანა. საერთო ჯამში დათუნა სულიკაშვილის შემოდგომა ზამთრის ნამუშევრები ტრადიციულად შემდგარი, წარმატებული და ძლიერი ქალისთვის შეიქმნა. დავინახე დრამატული, ცოტა აგრესიულიც, მაგრამ აშკარად ჭკვიანი ქალი, რომელიც ცოტა ფარავდა ამ აგრესიას ჩემი აზრით. მომწონს, რომ დათუნას კოლექციაში ყოველთვის არის მისი ხაზი, თუნდაც ეს რაღაც საჯინიბოს იმიტაცია. ძალიან ძლიერი ქალი, ძალიან იდუმალი და ძლიერი ქალი. იყო შეუდარებელი კოლექცია, ძალიან მომეწონა. Ну ах, арчамитвалот ах субъектуробаше, მაგრამ ესეა, ნამდვილად ესეა, ძალიან კარგი კოლექცია იყო, ძალიან. Mercedes-Benz-ის მოდის დღეები საქართველოში სრულიად ახალი ხილია უკვე გამოცდილი და დაფასებული დიზაინერებით. მაშინ როცა ორი მოდის კვირეულის შემდეგ ერთი სეზონი საერთოდ მსგავსი ტიპის ღონისძიების გარეშე ჩამომთავრეთ, ახლა მოდის სამყაროში ისევ ორმეფობა იწყება. Mercedes-Benz Fashion Day-ის Fashion Week-ის მთავარი კონკურენტი გამოდის. მართალია, ორივე ღონისძიებაზე სტუმართა ვინაობა თითქმის ანალოგიურია, თუმცა მკვეთრი შეფასებებისგან ყველა თავს იკავებს. ეს უფრო გრანდიოზულია. ლოკაციაც ალბათ, საერთოდ ეს ლოკაცია იმდენად კარგია, რომ იმის წინაც პირველი Fashion Week-ი რო იყო, ყველაზე გრანდიოზული და ლამაზი იყო. ძალიან საინტერესო დიზაინერები არიან, ქართველების გარდა ძალიან ბევრი საინტერესო უცხოელი ჩამოდის. Ну, დღეს ჩემი ფავორიტის ჩვენება. მის კაბაში ღიწონებთ? კი, ლამაზია. უფრო მეტი აქტივობა იქნება ჩვენ სფეროში, მოდის სამყაროში. საერთოდ, რა თქმა უნდა, ყველა დიზაინერი იქნება მოხარული. მით უმეტეს, როდესაც ესეთი სერიოზული ღონისძიება ტარდება, როდესაც Mercedes-Benz-ის Fashion Day-ს არის ჯერ და უკვე შემდეგი სეზონიდან Fashion Week-ი იქნება. არაჩვეულებრივი ლოკაცია, ძალიან კარგად მოწყობილი სცენა, რაც დავინახე პირველი დღისთვის. Да, фикроб, რომ შესანიშნავად ორგანიზებული პირველი ჩვენება, დანარჩენს შევხედავთ.
Fashion Days-ის პირველი დღე აპლოდისმენტებითა და ქებადიდებით ამოიწურა. ღონისძიების მეორე დღეს სიუჟეტი გააგრძელებს. მოდის დღეების დარჩენილ ნაწილზე კი შემდეგ გამოშვებებში მოგიყვებით.